მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. ვაგრძელებთ საუბარს 19 საუკუნის ქართული ეროვნული მოძრაობის შესახებ. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ 1841 წლის გურიის აჯანყების წინა პერიოდზე, ანუ როგორ მზადდებოდა ეს აჯანყება. დღეს უშუალოდ აჯანყებას უნდა შევეხოთ. წინა საუბრის დასასრულს თქვით, რომ ფიცხი მასალა იყო დაგროვილი გურიაში და ერთი ნაპერწკალი იყო საჭირო, რომ ის აალებულიყო, აფეთქებულიყო და ეს ნაპერწკალი გაჩნდა დღევანდელი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ აკათში, სადაც გადასახადის ამკრებებმა, გადასახადის აკრება კი არ იკმარეს, მაგრამ დარბევა დაიწყეს მოსახლეობისა. იყო ესეთი ერთ-ერთი ამკრები, ბარათაშვილი გვარად. თუ არ ქონდა გადახდის საშუალება, ნივთები გამოქონდათ ოჯახებიდან. ვინც შინ არ იყო, იმის სახლში შეიჭრებოდნენ და თვითონ არჩევდნენ რა უნდა გამოეტანათ. მოსახლეობამ ეს უკვე ვეღარ მოითბინა. დოკუმენტების მიხედვით დასახელებულია იქ რამდენიმე ადამიანი მოთავე, რომელთა შორის გამოირჩეოდა ენუქა ვადაჭკორია, ათან ვადაჭკორია და გოგია ვადაჭკორია. აკათელები იყვნენ ეს. დაიფრინეს იარაღის გამოყენებით, რა თქმა უნდა, გადასახადის ამკრებები. ეხლა ხელისუფლებას, ამ დროს უკვე არსებობს საქართველო იმერეთის გუბერნია და კერძოდ დასავლეთ საქართველოს მართველი ორგანოები ქუთაისში იყვნენ. ახლა თბილისიდან მაშინდელი კავშირგაბმულობის საშუალებებით გურიის და სამეგრელოს მართვა და აფხაზეთისა ვერ ხერხდებოდა. ჯარმა სახმეს ვერ უშველა, გლეხებმა ტყეს შეაფარეს თავი. ცოტა ხან კიდე ხელისუფლება არასერიოზულად უყურებდა ცალკეულ სოფლებში აკათე შემდეგ გლეხების აჯანყებას. ეგონათ, რომ მამას ჩააცხრობდნენ, ადვილად ეს იყო აი გადასახადის გამო გამოწვეული მოძრაობა. სინამდვილეში ეს არ იყო ასე. ეხლა ჩვენ უნდა შევეხოთ ერთ მნიშვნელოვან საკითხს. რუსული საბჭოთა ისტორიოგრაფია და იმის კვალობაზე ქართული საბჭოთა ისტორიოგრაფია ამტკიცებდა, რომ 1841 წლის გურიის აჯანყება იყო სოციალური მოძრაობა და არა ეროვნული მოძრაობის გამოვლინება, ეროვნული აჯანყება. რაც, რა თქმა უნდა, სიცრუე იყო, არასწორი იყო, მაგრამ რაღაცნაირად უნდა გაემართლებინათ რუსეთის დამკვიდრება საქართველოში. თუ სოციალური იყო, სოციალური გამოსლები რუსეთშიაც იყო და მერე რა იყო, ყველგან არის ეს. მაგრამ თუ ეროვნული იყო, ესე იგი მაშინ რუსეთი აქ რაღაცაში დამნაშავე. რუსეთის პოლიტიკა არის კავკასიური პოლიტიკა, რომელსაც ბრალი მიუძღვის ამაში. რუსული ადმინისტრაცია არის ამაში დამნაშავე. აი ამის აღიარება არ უნდათ. ეხლა, თუ ეს სოციალური მოძრაობა იყო, მაშინ
მარტო გლეხები უნდა ყოფილიყვნენ ჩაბმული ამ აჯანყებაში, რომელიც 1841 წლის გაზაფხულიდან ძირითადად შემოდგომამდე გაგრძელდა და ძალიან დიდი მასშტაბები მიიღო. ამის შესახებ შემდეგ მოგახსენებთ. ოფიციალური სტატისტიკით დადგენილია, რომ ამ დროს გურიაში იყო 500 ოჯახი თავადებისა და აზნაურებისა. ამ 500 ოჯახიდან მხოლოდ 214 ან ნეიტრალური დარჩა, ან მხარი დაუჭირა რუსებს, ანუ აჯანყებულების წინააღმდეგ გამოვიდა. 500-დან 214 დანარჩენი ჩაება აჯანყებაში. ესე იგი, 2/3 სულ მცირე თუ მეტი არა, გურული თავადებისა და აზნაურებისა ჩაება აჯანყებაში. მაშ როგორ შეიძლება ეს აჯანყება სოციალური ხასიათისა ყოფილიყო და იგი გადასახადის სიმძიმით, გადასახადის აკრებაში დაშვებული უხეშობისა, უსამართლობის გამო ყოფილიყო დაწყებული? თავადები და აზნაურები გადასახადს ხომ არ იხდიდნენ არა? თავადები, აზნაურები და სამღვდელოება გადასახადიდან გათავისუფლებული. თუ ეს გადასახადების გამო დაწყებული აჯანყება იყო, ისინი მაშინ მშვიდად უნდა ყოფილიყვნენ. მაგრამ ასე არ იყო. აი, იმის თქმა მინდა თქვენთვის კარგად ცნობილი, ამბაკო შალიკაშვილი რომელი გლეხი იყო? თავადი იყო ის. პლიუს ამას ის რუსეთის ჯარის ოფიცერიც იყო, ოღონ ჯარიდან გასული იყო. მაგრამ ის იყო ერთ-ერთი თვალსაჩინო პიროვნება ამ აჯანყებისა. და მას ძალიან ტრაგიკული ბედი ერგო შემდეგ ამის შესახებ თუ დრო დაგვრჩა ვიტყვით. მთავარი მიზეზი რა არის აჯანყებისა? მთავარი მიზეზი ის არის, რომ თავადმაც, გლეხმაც, მღვდელმაც, თავადმაც, აზნაურმაც, მღვდელმაც, გლეხმაც კარგად დაინახა, რომ დიდი უბედურებები დატრიალდა გურიაში სამთავროს გაუქმების შემდეგ. ყველაფერი ეს მოყვა სამთავროს გაუქმებასა და რუსული მართველობის შემოღებას. აი, ეს არის სწორედ ეროვნული მოძრაობა. გადასახადების გამოწვეული მოძრაობა კი არ არის. ადამიანები, ყველა სოციალური ფენის წარმომადგენელი ითხოვს რუსული მართველობის გაუქმებას. ეხლა იქ არ გამოკვეთილა, რომ აი მთავრის ხელისუფლება აღვადგინოთ, მაგრამ ამას არა აქვს მნიშვნელობა. რუსული მართველობის გაუქმებას ითხოვს. ეს თავისთავად გულისხმობდა ძველი მართველობის აღდგენას. სხვათაშორის ეს რუსებმა კარგად გაიგეს, რომ ცოტა მოგვიანებით ამხელა აჯანყება არ შეიძლებოდა გადასახადის სიმძიმის ან მისი აკრეფის წესის გამო დაწყებულიყო. თბილისში საქართველოს სამხედრო გუბერნატორი ბრაიყო შეშფოთდა, როდესაც გაიგო, რომ თავადებისა და აზნაურების დიდი ნაწილი ჩაება აჯანყებაში. მათ ეგონათ, რომ თუ ნეიტრალული არ დარჩებოდა, დარჩებოდნენ თავადები და აზნაურები,
თუ ნეიტრალურად არჩებოდნენ, მათთვის ესეც მისაღები იყო, არ იყო აუცილებლობა, რუსეთი ჯარის ნაკლებობას არ განიცდიდა და რომ მათ იარაღი აეღოთ ხელში და აჯანყებული გლეხები დაეხოცათ. მთავარია, რომ ნეიტრალიტეტი შეენარჩუნებინათ, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. რამდენმა შეინარჩუნა ნეიტრალიტეტი და რამდენი ჩაება აჯანყების წინააღმდეგ ბრძოლაში, ეს ციფრი მე თქვენ მოგახსენეთ. ეს რუსების დადგენილია თვითონ. ეხლა აჯანყება დაიწყო რა ვითარებაში? რუსებს დიდი სამხედრო ექსპედიცია ყავთ მზად და ექსპედიცია დაძრულია უკვე უბიხების წინააღმდეგ ჩრდილო-დასავლეთ კავკასიაში. და საქართველოს იმერეთის გუბერნიის, იმერეთის გურიისა და სამეგრელოს სამხედრო ნაწილის უფროსი პოლკოვნიკი ბრუსილოვი იქ უნდა წასულიყო. ოზურგეთში მას უკვე აღარაფერი აღარ ესაქმებოდა. მაგრამ გააჩერეს. მისი გაშვება არ შეიძლებოდა. გურიაში იყო საჭირო, მაგრამ მეორეს მხრივ თუ ჯარი დროულად არ ჩევიდოდა და უბიხების ხოცვაჯლეტას არ შეუდგებოდნენ, უბიხებში დაწყებული მოძრაობა შეიძლება აფხაზეც გადადებოდა. ამაზე მაშინვე რეაქციას გააკეთებდა ოსმალეთი. ამიტომ რუსებმა სასწრაფოდ მოიყვანეს მზადყოფნაში შეკვეთილი სიმაგრე, ფოთი, რედუტკალე, სოხუმის სიმაგრე, სანაპირო დაცვის სამსახური იყო ასეთი. სანაპირო დაცვის ბატალიონები იყო, მათ მონაკვეთებად ჰქონდათ დაყოფილი აფხაზეთის ტერიტორია, უფრო სწორედ ფოთიდან დაწყებული ტერიტორია აფხაზეთის ისტორიულ საზღვრამდე. შემდეგ იქით უკვე სხვა სამსახურები იყო. ეხლა 40-იანი წლების დასაწყისია. ცნობილია, რომ 1824 წელს იმამი შამილი გამოვიდა სამოღვაწეო ასპარეზზე და ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა რუსეთს. ხოლო ეს 40-იანი წლები არის ჩრდილო კავკასიაში რუსეთის სამარცხვინო მარცხის პერიოდი. თქვენთვის ალბათ ისე ცნობილია, რომ მიხეილ ვორონცოვი, კავკასიის მეფის ნაცვალი, წინაღამ ტყვედ ჩავარდა. და როდესაც მისი ტყვედ ჩავარდნის შანსი რეალური გახდა, ოფიცრები მივიდნენ და უთხრეს: შევქმნით 50 ასკაციან რაც და გაგიყვანთ აქედანო. სირცხვილი იყო ახლა კაცო, კავკასიის მეფის ნაცვალი, ჩაუვარდათ აჯანყებულ მთიელებს ხელში. თანაც რუსეთის ჯარი მოხდა ეგრეთ წოდებულ უწყლო ტყეებში, ყოფილა ჩეჩნეთში ტყეები, სადაც წყალი არ არის, წყარო, ბუნებრივი წყარო არ არის. სიგიჟემდე მივიდნენ ოფიცრები და ჯარისკაცები წყალი რო ვერ დალიეს. მაგრამ მიხაილ ვორონცოვმა უარი თქვა: მე ჩემ ჯართან დავრჩები და მათთან ერთად დავიღუპებიო. ის გამოვიდა რუსი ჯარი მერე ალყიდან, მაგრამ ამ პერიოდში განცდილი მარცხი იყო პირდაპირ სამარცხვინო რუსებისათვის და საშიში. აი ამ დროს იწყება გურიაში აჯანყება. ძალიან ფართო მასშტაბი მიიღო, უცებ მოედო მთელ გურიას. ეხლა ჩვენ არა გვაქვს საშუალება აქ რუკა რო ვაჩვენოთ, რუკაზე რო დახედოთ, მთელი გურია დღევანდელი ლანჩხუთის, ოზურგეთისა და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის ყველა სოფელი თითქმის აჯანყებაშია ჩაბმული.
ეხლა რუსებს აქ საკმაოდ სერიოზული ძალა ყავთ და ფიქრობდნენ რომ ეყოფოდათ, მაგრამ რაში შეცდნენ? ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია. გურულები, სახალხო ლაშქარი, ანუ მილიცია წლების მანძილზე მონაწილეობდა ომში, ფოთისათვის აღებულ ბრძოლაში, მალტაყვას ბრძოლაში 1809 წელს, აი აქედან დაწყებული. შემდეგ 1828-29 წლების რუსეთ-ოსმალეთის ომის დროს სამხედრო გამოცდილება მიიღო, გამოიბრძმედა ხალხი. იარაღის ხმარება იცოდნენ. თავდაცვის წესები იცოდნენ, შეტევის წესები იცოდნენ. ამ სახალხო ლაშქარს სათავეში ედგნენ ქართველი ოფიცრები და ისინი ამზადებდნენ სახალხო ლაშქარს. ეხლა იარაღის საქმე ცოტა გაურკვეველია, მათ შეკვეთილი სიმაგრე რო დაიკავეს, დასაწყისშივე დაიკავეს, დიდი რაოდენობით იარაღი გაიტანეს იქიდან, ტყვიაწამალი გაიტანეს, მაგრამ საეჭვო რო ეს ყოფნიდათ, ეტყობა სხვაგანაც აიღეს იარაღი, წყაროებში არ ფიქსირდება სადაიღეს იარაღი, მაგრამ იარაღი აქვთ. უსრიან უაღრესი სიზუსტით აჯანყებული გურულები. ერთ-ერთ ბრძანებაში წერია, თბილისიდან მოსულ ბრძანებაში, რომ აჯანყებულებს ტყეში არ შეხვეთ. როდესაც გადაადგილდებით, თუ გზა ტყიან ადგილებზე გადით, ამ გზ გადის, ამ გზით არ ისარგებლოთ. ეხლა რა იყო ასეთი ბრძანების გაცემის მიზეზი? ის რომ ერთ-ერთ მონაკვეთზე, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, დღევანდელ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, ტყეში შედიოდა გზა და არ იყო მოსალოდნელი რაიმე ისეთი, მახლობელ სოფლებში თითქოს არ იყო აჯანყება, მაგრამ რამდენიმე ასეული მეტრით რომ შევიდნენ ამ ტყიან გზაზე, ისეთი ცეცხლი გახსნეს აჯანყებულებმა, რომ გამოთხმარუარი, ამბის წამღები არავინ გადარჩენილაო. სხვათა შორის გაცემული იქნა ბრძანება სამოქალაქო მოხელეებისადმი და სამხედროებსაც ეხებოდათ. მოსახლეობას მოეპყარით პატივისცემით, ფრთხილად, ნუ გააღიზიანებთ, კიდე უფრო დიდი მასშტაბის ეშინოდათ. შეკვეთილი ციხესიმაგრე აიღეს. შეკვეთილიდან მარაგდებოდა ოზურგეთი. შეიარაღებითაც, გარნიზონისთვის პროდუქტითაც, ეს გზა ჩაიკეტა. ცადეს რუსებმა გარღვევა, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა, დახოცეს ის რაზმი აჯანყებულებმა. ჩაიგდეს ხელში ჩოლოქსე გადასასვლელი, საბაჟო იყო იქ პატარა, საბაჟო და არბიეს ის და იქ ვერაფერი ვერ შემოვიდოდა, ვთქვათ რუსებს რომ მოეხერხებინათ, რაიმე შეესყიდათ ოსმალეთში, ვერ შემოვიდოდა. ჩაკეტეს ყველა გადასასვლელი სუფსაზე და მალთაყვაზე, აქედანაც ვერაფერს ვერ შემოიტანდნენ. ამიტომ იყო, რომ რუსებმა თვითონ რო ვეღარ გაუძლეს ამას, ლევან დადიანი სამეგრელოს მთავარი გამოიძახეს და დაავალეს სამეგრელოს მილიცია შემოიყვანე და რიონის მარჯვენა ნაპირი დაიკავეო. ფოთზე შეტევისა ეშინოდათ. ეს დიდი მარცხი იქნებოდა, თუმცა აჯანყებულებს როგორც ირკვევა არაპირებდნენ ფოთზე. ფოთი საკმაოდ ძლიერი საფორტიფიკაციო ნაგებობა იყო, ჯერ კიდევ ოსმალების დროს აგებული. უნდა ითქვას, რომ მართლაც ლევან დადიანი დაემორჩილა რუსებს, წავიდა ამ უკადრის აქციელზე,
ქართველები ქართველების საზნედაც წაიყვანა, მაგრამ მალე მეგრელების სახალხო ლაშქარში ბუნტი დაიწყო ფაქტიურად და ისევ გამოიძახეს ლევან დადიანი, დააწყნა რა ეს ხალხი და არაფერი არ გვინდა თქვენგანო რა. ოღონ ესენიც აჯანყებულებს არ მიამხრეს. როდესაც თბილისში გადაწყდა როგორ უნდა მოემარაგებინათ ოზურგეთში გარნიზონი, გაირკვა რომ შეიძლებოდა მოქმედებდა ერთი გზა, ცხენისწყლის საბაჟო. აიქედან რიონის მარჯვენა ნაპირს გაყვებოდა და რაღაცნაირად შეიძლება მოახერხებდნენ იმას. შეიძლებოდა საჯავახოდან თებზე გადადიოდა გზა, მაგრამ ყოველწუთ შეეძლოთ ის აჯანყებულებს დაეკავებინათ. რუსები წააწყდნენ მეორე დიდ პრობლემას. ადრიანოპოლის 1829 წლის ზავის პირობები დაარღვია, ჩოლოქი გადმოლახა და სოფელი ქაქუთი დაიკავა ჰასან ბეი თავდგირიძემ. და აქედან ელოდებოდა ის მოვლენების განვითარებას, აჯანყებულებს დახმარებას დაპირდა. წინასწარ შეიძლება ვთქვათ, რომ ოზურგეთის ალყის დროს, გადამწყვეტი ბრძოლის დროს ის არ დაეხმარა აჯანყებულებს, დამარცხდნენ იქ აჯანყებულები, მაგრამ მთელი ალყის დროს ტყვია წამალს უგზავნიდა აჯანყებულებს. რუსებს აჯანყებას ვერ ახშობდნენ და ჰასან ბეი თავდგირიძისათვის რა უნდა ეხმათ. დაიწყო ძალების თავმოყრა. ბრუსილოვი გაუშვეს, ალექსეი ბრუსილოვი, მერე უბიხებთან საბრძოლველად, მაგრამ ახალი ტალღამ რომ იფეთქა, ისევ დააბრუნეს უკან და ისევ შევიდა ოზურგეთის გარნიზონში. მაგრამ რაღაც ჩათვალეს, რომ ვერ მოქმედებდა ეს პოლკოვნიკი უნარიანად და ახალციხიდან გამოიძახეს პოლკოვნიკი მოვსეს არგუთინსკი დოლგორუკოვი. ეს სომეხი ოფიცერი გახდათ. იოან პასკევიჩმა რო ახალციხი აიღო, ის ახალციხის სამხედრო ოლქის უფროსი იყო, ამ თანამდებაზე ახლა აღარ იყო, მაგრამ იქ მსახურობდა. ეხლა მისი ჩამოსვლა ცოტა გაჭიანურდა, იმიტომ რომ ის ზეკარით უნდა გადმოსულიყო, ჯერ მომზადება უნდოდა ჯარს. გორიდან, სურამიდან მოხსნეს ჯარის ნაწილები და გურიაში გადმოისროლეს. ფაქტიურად კახეთიდან არ გამოუწვევიათ ჯარი კახეთში მდგარი გარნიზონებიდან, თორემ თითქმის მთელი საქართველოდან დაიძრა. არა დიდი ჯარი, თქვათ გორიდან 2 ასეული მოხსნეს, სურამიდან 1 ასეული მოხსნეს, სამსახურიდან. იმერეთის მილიციას თავად წერეთლის მეთაურობით უბრძალეს დაეკავებინა იმერეთიდან საჯავახოსაკენ მიმავალი გზა და გადასულიყო გურიაში. ეხლა დოკუმენტებიდან ჩანს, რომ ეს ჯარი ასრულებდა თავის მოვალეობას, მას ბლოკირება უნდა მოეხდინა, რომ აჯანყებულები არ გადასულიყვნენ იმერეთში, ამის შეში ჰქონდათ. ხო, მაგრამ რუსები უკმაყოფილო დარჩნენ მერე იმით, რომ ეტყობა, ახლა კი არ დაუწერიათ ეს, მაგრამ არ იხსენიებენ კარგად ამ თავად წერეთელს, რომ მან დიდი რაოდენობით არ ჯლიტა თავისი თანამოძმეები. მთავარი იყო ოზურგეთის დაკავება. ასეთლიდნენ აჯანყებულები და ალყაზე მივიდნენ. ამ დროს მოვსეს არგუთინსკი დოლგორუკოვი უკვე შემოვიდა გურიის ტერიტორიაზე და მის შემოსვლამდე უნდათ რომ დაიკავონ. შესანიშნავი მსროლელები ყავდათ აჯანყებულებს, ძალიან გააბედული ხალხი,
მაგრამ ვერ გაითვალისწინეს ერთი რამ. Artilleristma, ოფიცერმა, artilleri, ბევრი ზარბაზანი არ იყო ზურგეთში. მაგრამ ისეთი ცეცხლი გაუხსნა, რომ პირველი გასროლებისთანავე რამდენიმე ათეული კაცი გამოასალმა სიცოცხლეს. მე ზარბაზნები შეატრიალა საწინააღმდეგო მიმართულებით გადაიყვანა და იქაც ასევე ბევრი აჯანყებული დახოცა. ზურგეთი არ იყო ძლიერი საფორტიფიკაციო ნაგებობა, ხის მორებისაგან აგებული გალავანი ჰქონდა მას აქ, ქვისაგან აგებული სიმაგრე არ ყოფილა არასდროს. ამის შემდეგ ცოტა მეორე იერიში წარუმატებლად დამთავრდა, კიდე უფრო წარუმატებლად. და ეს ორი დამსჯელი რაზმი, ალექსეი ბრუსილოვისა და მოუსეს არგუტინსკი დოლგორუკევისა, უკვე ძალიან მათ ამოქმედა აქტიურად. აჯანყებულების ნაწილი გადავიდა ჩოლოქსე და შევიდა ქობულეთის ტერიტორიაზე, ანუ იმ ტერიტორიაზე, რომელიც ადრიანოპოლის ზავით რუსეთს არ ეკუთვნოდა, ოსმალეთისა იყო. აქ მოხდა ერთი ამბავი, რომელსაც აჯანყებულები არ ელოდნენ. ეხლა ტრაპიზონის სერასკირი ფაშას შეეშინდა, რომ ქობულეთის ტერიტორიაზე, სანჯაყში, ცხოვრობდა ბევრი ადამიანი, ოჯახი, რომელსაც მიუხედავად იმისა, რომ გამუსლიმებულები იყვნენ, ნათესაურ კავშირებს ინარჩუნებდნენ გურიის მოსახლეობასთან. აქაც არ დაიწყო საჯანყება ქობულეთის სანჯაყშიო. ეს მოსახლეობა ხო ქართული იყო ეთნიკურად, უბრალოდ ქრისტიანები აღარ იყვნენ და ისლამს აღიარებდნენ. ტრაპიზონის ერასკირი ფაშამ 1000-კაციანი დამსჯელი ექსპედიცია შეკრიბა და გურიაში გაუშვა. მოილაპარაკეს, რა თქმა უნდა. ძირითადად მას ახლა გურიაში არ უმოქმედია ისე აქტიურად. მან ფაქტიურად საზღვარი შეკრა, რომ არ გადასულიყვნენ, 1000-კაცი საკმარისი იყო. მაგრამ არის ერთი რამ, ესე იგი ადგილობრივი მოსახლეობა ამ აჯანყებულებს ძალიან მფარველობდა. ამ 1000-კაციანი სამხედრო ექსპედიციის უფროსი წერს, რომ მთელი სოფლები მოუჩხრიკეთო, მაგრამ 10 კაცი ვერ ვიპოვეთ მაინც. ესე იგი საგულდაგულოდ გადამალეს ქობულეთელებმა. ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა ასამბეი თავდგირიძე. ფაქტიურად მოღალატის ბედი არ გუნა მას, ერგო მას ოზურგეთის ალყაზე, როგორც გითხარით, არ მოეხმარა აჯანყებულებს. და შეიძლება იცოდა მან ტრაპიზონის ერასკირი ფაშას განწყობილება, რომ მას არ სურდა რაღაცნაირად ამ ამბებში ქობულეთიც ჩაბმულიყო. და საერთოდ, როგორც ყველა მოღალატეს, მასაც ტრაგიკული ბედი არგო. ერთხელ კიდევ გამოიჩინა თავი ყირიმის ომის დროს, ოსმალეთის ლაშქარი როგორ მოვიდა ჩოლოქსე და გურიის დარბევა გადაწყვიტა ნიგოეთის ბრძოლაში, ეს ხასანბეგ თავდგირიძე უკვე საკმაოდ ასაკიანი კაცი მოუძღოდა ლაშქარს. ძალიან მძიმე საშიში სიტუაცია შეიქმნა, ბრძოლა გაიმართა და გურულმა ზნაურმა ანტონ ჭანტურიამ ხმლის ერთი მოქნევით თავი გააგდებინა ჰასან ბეი თავდგირიძეს. ამით დაასრულა ამ მოღალატემ თავისი ცხოვრება. ეხლა ის ხალხური ლექსი, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით და ძალიან კარგად იციან გურიასა და აჭარაში, მანამდეა შექმნილი ჰასანბეი თავდგირიძის მოკვლამდე თუ მერე, კარგად კი არის
შინაარსი და მე ვფიქრობ რომ მანამდე ეს შექმნილი როცა ის გურულ აჯანყებულებს განუდგა ჰასან ბეგო არ შეგრჩება გურულების ღალატიო სამაგიეროს გადაგიხდის აჭარა და ქვაბლეთიო მართალი აჭარამ და ქვაბლეთმა ვერ გადაუხადა მაგრამ ანტონ ჯანტურიამ გადაუხადა ეს და ასე დაასრულა მოღალატემ თავისი არსებობა გურიის აჯანყება დამარცხდა სასამართლო პროცესი გაიმართა და მიაქციეთ ყურადღება არავითარი მითითება არ არის ხელისუფლებიდან როგორ მოიხსნენ თქვა 1822 წლის შეთქმულებაზე მე მოგახსენეთ რომ მითითება ჰქონდათ როგორ გამოეძიებინათ როგორ დაეკითხათ რა ბრალი წაეყენებინათ და სასამართლო როგორი ყოფილიყო და გამოვიდა უმკაცრესი განაჩენი ამბაკო შალიკაშვილს კიდევ რამდენიმე თავად ციმბირში კატორღაში გაგზავნა და შემდეგ კატეგორიებად დაიყო ახლა გლეხები მაინდამაინც არ დაუშჩიეთ ესე გადატყდა ისევ თავადებზე და აზნაურებზე ეს მაგრამ მოულოდნელად თბილისში მიიღეს იმპერატორ ნიკოლაი პირველის ბრძანება და განაჩენი გამოტანილია ხალხი ქუთაისის ციხეშია და ელოდებიან ახლა იმას განაჩენის სისრულეში მოყვანას ნიკოლოზ პირველი ბრძანებაში რამდენიმე პუნქტია საინტერესო პირველი ეს გაუბედურებული დაჩაგრული ხალხი თავისი უცოდინარობის გაუთვიცნობიერე ებულობის გამო ჩაება აჯანყებაში და ესო უნდა გაგეთვალისწინებინათ რომ ეს კი არ იყო რაღაცა მომზადებული წინაც თავისი უცოდინარობით გაუთვიცნობიერებით ჩაება აჯანყებაში მეორე ამ აჯანყება რო დაიწყო ამაში გარკვეული ბრალი რუსულ ადმინისტრაციას მიუძღვის ვერ მოქმედებდნენ ისე როგორც უნდა მოქმედებდეს რუსული ადმინისტრაცია და შემდეგ არის ჩამოთვლილი ეს ფაქტიურად რეაბილიტაციას ნიშნავდა არ ჩათვალა იმპერატორმა რომ ეს იყო წინასწარ არც იყო წინასწარ მომზადებული ეს აჯანყება და მთავარი ესა რომ დაადანაშაულა რუსული ადმინისტრაცია ყოფილი გურიის სამთავროს ყველა საპატიეს არაპატია იმპერატორმა ნიკოლაი პირველმა მხოლოდ ამბაკო შალიკაშვილს ის გაუშვეს კატორღაში და განმარტებულიც არის იქ წერი იმიტომ რომ ის იყო გურიის მილიციაში ის ოფიცერია ოზურგეთის გარნიზონში იყო აქედან გაიპარა და მიემხრო აჯანყებულებს ამიტომ მის მიმართ ეს ამნისტია არ ვრცელდებოდა. ასე დასრულდა 1841 წლის გურიის აჯანყება, როგორც დასაწყისში მოგახსენეთ. ეს იყო უმნიშვნელოვანესი მოვლენა ეროვნული მოძრაობის ისტორიაში. ეს იყო ომი რუსეთის რეგულარულ ჯართან. ეს იყო ომი გურიის მოსახლეობის ყველა სოციალური ფენისა უამრავი თავადი და აზნაური მონაწილეობდა ამ აჯანყებაში დღეს ამით დავამთავროთ ბატონებო და ქალბატონებო მომავალ შეხვედრამდე